Belarusia acțiunii de acabă bun monet elevsihe și sastica du sorde bian ca trebuie să arțele bizgamu, heli supleba media sa șoale bi cu dasacet, so tahnistin și Lukashenko, vela im sa armus da hurbis brzane bagasta, romlis tanab șromlebiț, capitule bierien, cuernis armia, srumzat copnașia. Escadrebi radio თავისუფლებამ გააავრცელა. Ბელორუსის პოლიცია უკვე დაკავებულ მომიტინგეებს ფიზიკურად უსწორდება. Კადრები ერთ-ერთი ციხის ტერიტორიაზეა გადაღებული. Media საშუალებები მამხილებელი ფაქტების გამოაშკარავების გამო ხელისუფლების ამისნე უკვე გახდნენ. Გვიან ღამიდან ბელორუსის ინფორმაციის სამინისტრომ რამდენიმე საინფორმაციო სააგენტოს, მათ შორის რადიო თავისუფლების, ტელეკომპანია ბელსატის, ევრორადიოსა და გაზეთ სოლიდარობის საიტებზე წვდომა შეზღუდა. Უწყებას ოფიციალური განცხადება ჯერ არ გაუკეთებია. Ბელორუსის ჟურნალისტთა ასოციაცია კი შეზღუდვების დაუყოვნებლივ მოხსნას ითხოვს. Internetul resurselor blocuit de peștori medii și scutit Helisuflebe arceune bișem de șecnil vitarebiste sastigizat la tobișe sahep informații este amalvast stilops. Este ribicenzura de medii smușa obiscanonierul plebiscal șeșla. Asetic medeva ramarto medii este jurnaliste bizaramid mokalake biscostituțiului plebiscal roarom miron strulida sando informația. Povitrot Helisuflebe biscandau cu neblișe scutor medii azezetul de gamblocon saitebi. Hardacerisken mobțotept sairtașorise organizație psat. Media დახმარებას დასავლეთ თხოვს Lukashenko იგივე დასავლეთ ბელარუსში შექმნილ ვითარებაში ადანაშაულებს. Ამბობს რომ გარე ძალები ქვეყანაში ფერადი რევოლუციების სცენარს ათამაშებენ. Როგორც ველოდით, ყველაფერი ფერადი რევოლუციების გეგმის მიხედვით შიდა პოლიტიკური სიტუაციის დაძაბვით ვითარდება. Სიტუაციის ორიგინალურობა და განსაკუთრებულობა იმაში მდგომარეობს რომ ის გარე ფაქტორებთანაა დაკავშირებული. Არეულობის უკან შეერთებული შტატები და დასავლეთის ქვეყნები დგანან. Რუსეთს ჩვენი დაკარგვის ეშინოდა. Დასავლეთი როგორც ვხედავთ რუსეთის წინააღმდეგ Trans Chabmas Silobda. Oloper Sherte Bulista de Big Mavs de Martavs, Europele Bigi, Mat Tamash Tamashoben. Sanem Lukashenko, Khels Dasauletis Kenishwarta, Minskshi Urkviriani Areolobebis de Zaladobis Drus Dashawe Bulebis Mimartim Hardacera Tsotskhali Jajuit Gamohates, simboluri Oadgilis, Jajuit Urabatebis Tris Masivi Danit Rebodasadat Sapchota Represie Bistros Adamianeb Shretne Dan Marhavden, Tadruebit Izolator Tam Tardeboda, Sadat Saprotestu Akcija Zedakawe Buli Demonstrantebi, Ahlatsim Hopebian. Ეს იმ ხუთი ადამიანის სახელებია, ვინც ვიცით რომ დაიღუპა. Კიდევ 80 ადამიანის ადგილსამყოფელი ამ დრომდე უცნობია. Ამის გამო სახლში ვერ გავჩერდებით, მაგრამ ჩვენ მხოლოდ ის შეგვიძლია რომ გარეთ გამოვიდეთ, სოლიდარობა გამოვხატოთ და გავაპროტესტოთ ის რაც არ მოგწონს. Акციის მონაწილეები უკვე ორი კვირაა არჩევნების ხელახლა ჩატარებას უშედეგოდ ითხოვენ, თუმცა დღეს ცნობილი გახდა რომ მიზნის მიღწევის შემთხვევაშიც კი პრეზიდენტობისთვის ბრძოლას ლუკაშენკოს მთავარი ოპონენტი სვეტლანა ციხანოვსკაია აღარ აპირებს. Ამის შესახებ ბელარუსიდან წასულმა ყოფილმა კანდიდატმა ტელეკომპანია ბელსატისთვის მიცემულ ექსკლუზიურ ინტერვიუში განაცხადა. Მე კანდიდატურის წარდგენას არ ვგეგმავ. Რამდენხანს გაგრძელდება ბელარუსის კრიზისი, ექსპერტებს პროგნოზი უჭირთ. Თუმცა ამბობენ, რომ ბოლო ათწლეულების განმავლობაში, როცა ქვეყანაში ეგრეთ წოდებული დუმილის რეჟიმი მოქმედებდა და მოსახლეობას არავინ უსმენდა, დღეს ხალხი თავიანთი მოთხოვნების ხელისუფლების ყურამდე მიტანას დაუღალავად ცდილობს.